ეხა ნუ დაიწვავ ეგრე. მოიცა, იმ ჯოხებზე რო იყოს რა არ შეიძლება? იმას ცოცხლი მატკბი და უკვე და ეს უკვე შეშა არის. ჯოხი, ჯოხი. ჯოხი იყო გახდა შეშა. ერთ წამი. აი ეს მოკლედ. მე. ცოტა ახლოს. მიდი ხო, ახლო ახლოს. ეს ძალიან ჩაყირავდება მაინც, ჩაყირავდება. დაბალია, მოიცა, უფრო ისა დიდი გვინდა. ჯოხი. აი, აი. გენძებთ ჯოხს. ხმელია და შეიძლება წაიღო. ხო, არა მინდი დადეთ მაგაზე. შუაში იყო. რა დგას? ხო? მომატოთ ერთი რამდენიმედაც იმის. ხო, აი, ჩამოვიდა. არს. თუ შემწვარია, ვეღარ გავიგე. ამოატრიალ იცი რა რამდენად ვერ ტრიალდება, ისეთნაირად. ვერა, ვერა, არ ჩერდება. იქიდან ზეიდან ბევრია ზეიდან. რას ლაპარაკობ? არა, არ შეიძლება. მე შეიძლება გამოტრიალდა რა იყო ახლა ვერ გავიგე. აუ, ესეც არ ტრიალდება. იმასავით გოჭელილით არის. მოდი ყველას გადაგიღოთ ერთი, ვინც მონაწილეობას იღებს. ნინი ხეს დაიწვა მას. ილოს დაურეკე. რაო? დილითო მოვდივარო, მაგრამ ჯერ საბურთალოზე ვარო. დილით მქონდა ველო გასვლაო, ანუ ხო, ეგ ველო გასვლა. ხო, ეხლა კუსტპამდე ამოვალო იმა, მიიქიო მარშრუტი კი არა და მანქანითო და მერე იქიდან ფეხითო. უკვე მოსვლა ხარ? რა წამოვიღო? მე ვუთხარ რა ვიცი ჩვენ ლუდს სვავთ მეთქი, წამოიღე ლუდი და დასაყოლებელი კიდე მეთქი. ხო. სხვა პრინციპში ხო არც არ შეიძლება. კიდე არა მე? შესაწვავი? კი, შესაწვავის მეტი რა არის აი. ჯოხები თვითონ.